მოჭუბათ, ეს არის თამაშის აწყობის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 9. შეგვიძლია US price-ს ჩამოშალოთ question და პასუხები. და თითოეული კანვასი ჩავაგდოთ main canvas-ი დოკუმენტებარებაში წავიღოთ და main canvas-ი დოკუმენტებარებაში. ამის შემდეგ შეგვიძლია მოვნიშნოთ US price-ს და გავთიშოთ უბრალოდ. დაჭერთ მარჯვენა ღილაკი main canvas. UI image და დროებით ცარიელი სურათი იყოს. დავაწეროთ question background. Double ჩეულია. პოზიცია შევცვალოთ და თითი ზომა. რა თქმა უნდა, ასე შეგვიძლია ფერი შევცვალოთ აქედან. და შემდეგ გავიტანოთ ეს მაღლა. ტექსტი გადმოვიდეს წინ. შემდეგ ისევ my main canvas მარჯვენა ღილაკი UI, ეხა double ჩამოვიდეთ legacy-ზე და ვირჩიოთ button. ზომა შევცვალოთ ამასაც. შეგვიძლია ღილაკი მოდიშოთ control D, ჩამოწიოთ დაბლა. ორი მოდიშოთ კიდევ ერთხელ control D და გამოწიოთ გვერდზე. შეგვიძლია ყველა უწიოთ ისე ესენც მაღლა. ტექსტი ზემოდან გადმოვა. ჩამოშალოთ პასუხების კანვასი და ტექსტი ავირჩიოთ და ავიტანოთ მაღლა. თითოეულ ღილაკებზე, რომელიც გადაიტანს ტექსტს, რომელსაც არ ვცვლით, რომელიც არის A, B, C და D, ჩვენ ახალშექმნილ ღილაკებზე. ესენი შეგვიძლია წავშალოთ ახლა. დავდოთ კითხვა და შეგვიძლია ღილაკების ფერები შევცვალოთ. თუ არ გინდა რომ ვცვალოთ ეს ფერი ამ სლაიდერიდან, უბრალოდ დავაკოპიროთ დაბლა ტექსტი ფერის, კოდი და იგივე ჩავაგდოთ სხვა ღილაკებში. D გამომრჩა. D-ს ტექსტი ჩავაგდე A-ში, ამიტომ მოვნიშნოთ A. და გადავიტანოთ D-ში. შეგვიძლია ღილაკების სახელები დავარქვათ, რომ არ აგვერიოს როგორც ეხა მომივიდა. ავირჩიოთ სახელები. და შეგვიძლია აქ იგივენაირად ფერი დავარეგულიროთ. შევინახოთ ჩვენი სცენა. ახლა გვაქვს ღილაკები, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ on-click event-ი გამოვიყენოთ. ჩვენ თამაშს გაკეთება რომ გავაგრძელოთ, უბრალოდ გავხსნათ ჩვენ სკრიპტი Q&A. ვინაიდან ეს სკრიპტი შევქმნით როგორც ბაზა, აქ არაფერი არ დაგჭირდება აქედან. ამიტომ წავშალოთ ყველაფერი. namespace-ებიც კი. და დავტოვოთ ხოლმე კოდის ბლოკი. Monobehavior-ი უბრალოდ ამ სკრიპტს საშუალებას აძლევს, რომ კონტაქტი ქონდეს Unity-ის კომპონენტებთან. და ვინაიდან ამ სკრიპტს გამოვიყენებთ როგორც ესე ვთქვათ ჩვენი ქუიზის სტრუქტურას, ამ კოდს არ დაჭირდება ეს ურთიერთდამოკიდებულება Unity-ის კომპონენტებთან. უბრალოდ ჩვენ შევძლებთ ამ სკრიპტის გამოყენებას სხვა C# სკრიპტებში. და მთავარი ეს არის, წავშალოთ Monobehavior-იც. აქ დაგჭირდება საჯარო ცულადი სტრინგის ტიპის, რომელიც იქნება კითხვა. შემდეგ საჯარო array სტრინგის ტიპის, ასეც პასუხებისთვის პასუხები და ბოლოს დაგვჭირდება საჯარო ცულადი
integers tipes, რომელიც იქნება სწორი პასუხი. ამ კოდში სულ ეს არის. ამ კოდის მეშვეობით უბრალოდ ჩვენ შევქმნით სტრუქტურა ჩვენი კითხვა პასუხის. გადავიდეთ კონტროლერზე და ეს სკრიპტი მოხსნათ, რადგან ჩვენ სკრიპტში წავშალეთ ეს ელემენტები. Mono behavior-იც აღარ აქვს ჩვენ სკრიპტს, ამიტომ კონტაქტი მაინც არ შეიძლება game object-თან. აუშვით ჩვენ კომპონენტ და შევქმნათ ახალი სკრიპტი, რომელსაც დავარქმევთ quiz controller. Და გავხსნათ quiz controller. ამ კონტექსტში სულ ეს არის. ჩვენ გავასწორეთ UI ღილაკებით, სტანდარტული ღილაკებით, რომელსაც გამოიყენებთ. შევქმნით ჩვენი კითხვა პასუხის სტრუქტურა და შევქმნით სკრიპტი, რომელიც იქნება ჩვენი კონტროლერი. შემდეგ ვიდეო უთელები იქნება ცოტა რთული, რადგან უკვე დავიწყებთ თამაშის ლოგიკის აწყობას. თუ ადვილად მოახერხე ახსნა, შეიძლება ერთ კაკუთილში ჩავტიო, თუ არა და რამოდენიმე ნაწილად დავყოფ. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში ვხედავთ.